ევროპარლამენტის მორიგი კრიტიკული რეზოლუცია საქართველოს შესახებ ისევ განხილვის თემაა თბილისში. რასა იუკნევიჩიანის ავტორობით მიღებული დოკუმენტი ის პუნქტი, სადაც ევროპარლამენტი მოუწოდებს ევროკომისიას შექმნას მექანიზმი, რომლითაც სამოქალაქო საზოგადოების აქტივისტებს, ჟურნალისტებს, ასევე სტუდენტებს შეუნარჩუნდებათ უვიზო წვდომა ევროკავშირში, გაურკვეველია მმართველი გუნდისთვის და აცხადებენ, რომ ამით კიდევ ერთხელ ხდება საზოგადოების დაყოფა, რაც მიუღებელია. ოპოზიცია კი ამაში პრობლემურს ვერაფერს ხედავს და ისინი აცხადებენ, რომ ჩანაწერი არის კიდევ ერთხელ იმის დადასტურება, რომ საზოგადოება არ უნდა დაზარალდეს. ეს რეზოლუცია არის სამწუხაროდ გაგრძელება ჩვენი ქვეყნის იზოლაციის, ჩვენი ქვეყნის იმ სახელის გატეხვის, რაც ჩაიდინა ივანიშვილის რეჟიმმა. რა თქმა უნდა, ჩვენ ეს დათქვამის გვაქვს, რომ სანამ ივანიშვილის რეჟიმი დარჩება, მანამდე გაგრძელდება რეზოლუციების, გაგრძელდება სამწუხაროდ კონკრეტული ზომები. თუ რაიმე კონკრეტული ზომა იქნა მიღებული, ზომა იქნას მიღებული არა საქართველოს მოქალაქეების წინააღმდეგ, არამედ ივანიშვილის რეჟიმის წევრების წინააღმდეგ. აი ეს არის ჩვენი ამოცანა, ამიტომაც ყველა იმ ზომას, რომელიც მიემართება ივანიშვილის რეჟიმს და არა ქართულ ხალხს, ჩვენ მივესალმებით, ყველაფერს აკეთებს ოცნება, რომ მოხდეს უვიზო მიმოსვლის შეწყვეტა. რეზოლუციების ტექსტები იგივე არჩება, რეზოლუციების ტექსტები სამწუხაროდ, სხვათა შორის საერთოდ არ მიხარია ეს. რეზოლუციის ტექსტები მძიმდება. პირველივე დღიდან, როდესაც ვიზა ლიბერალიზაციის შეჩერების რისკებზე დაიწყო საუბარი, ჩვენ არ მხოლოდ ქვეყნის შიგნით, არამედ ქვეყნის გარეთ პირდაპირი გაგებით კარდაკარდ ავდივართ და დავდიოდით და ვარწმუნებთ ჩვენს პარტნიორებს, რომ უვიზო მიმოსვლა არ შეჩერდეს საქართველოს მოქალაქეებისთვის, იმიტომ რომ აქამდე ქვეყანა მიიყვანა ოცნების კონკრეტულმა დაჯგუფებამ, ამიტომ ოცნების კონკრეტული დაჯგუფების დანაშაულების და მავნებლობის გამო საქართველოს ყველა მოქალაქეზე არ უნდა გავრცელდეს ეს სამწუხარო შედეგები. ევროპარლამენტის თუ ევროკავშირის მასშტაბით მიღებულ განცხადებებს და რეზოლუციებს საერთოდ ერთ-ერთი ფასიც კი აღარ აქვს. შეიძლება ითქვას 1 ევროცენტის ფასიც კი აღარ აქვს. მათი მიზანი, რა თქმა უნდა, არის საზოგადოებაში როგორმე მღელვარება გამოიწვიონ, ამ მღელვარების ფონზე კი სადონ შემდეგ სხვის დაკბულზე მოცეკვავე ადამიანებმა გარემართულობა დაამყაროთ ჩვენს ქვეყანაში. ეს ყველაფერი არ გამოსდით. პირდაპირ სულისკვეთება არის რეზოლუციისა, რომ თურმე არსებობენ ადამიანები და სხვა ყველა დანარჩენი. რომ თურმე მხოლოდ გარკვეულ პირებს ადამიანებისაც შეუძლიათ რომ კონდეთ გარკვეული უფლებები, ხოლო სხვა დანარჩენები უნდა იყვნენ სეგრეგირებულები და ასევე გარიყულები მთელი საზოგადოებიდან. არც ეს არ არის უცხო, განსაკუთრებით მაშინ, როდესაც ამ რეზოლუციის და ანგარიშის ავტორი არის ქალბატონი რასა იუკნევიჩიანი.